ერთს გახლავთ პატარა ნიუ-იორკი. მთელს ევროპაში ყველაზე მეტი ცათამბჯენებით გამოჩენილი ქალაქი ბენიდორმი. აი, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბენიდორმში. ესპანური გურჯაანია რა. <laughs> დღეს ჩვენ გვაქვს სიურპრიზი თქვენთვის, თქვენთვის რა ჩვენთვის, უნდა გავერთოთ, კაი დრო გავატაროთ. და მივდივართ წყლის ატრაქციონებზე, რომელიც მდებარეობს აი ამ ქალაქში. ძალიან, ძალიან ლამაზ ადგილას. მოვედით აბა გოგოებო. ჰოლანდია. დაიმზადეთ აბა. ბილეთები უნდა გადავიხადოთ. ჩვენ წინასწარ შევიძინეთ ბილეთები ონლაინ, იმიტომ რომ აქ 10 ევროთ გაცირებით ძვირი არის თითო ბილეთი. და ონლაინ ღირს 33 ევრო ერთი ადამიანი. გიხარიათ? წამოდი იქით შევინახოთ ჩანთა. ხო. იქით არის ჩანთის შესანახი, როგორ არის? სეიფები. სეიფი? ხო. ხო, ან ჩანთის შესანახი სეიფები არის და იქ უნდა შევინახოთ ჩვენი ჩანთა და დავიძრეთ ატრაქციონებისკენ. აუ, ახ მახსოვს, არ მახსოვს რომელ წლებში მარი ბეიტლიშვილი ბავშვი რო იყო, აქ მაცივრის კარი გააღო, ნაყინი აიღო და მოხია. გეფიცი. თუ ამას ნახავ, მარი ვეიტრა, არ ვიცი თუ გახსოვს, მაგრამ ეგრევე ყენე. შევიდა და გადაუხდელად აიღო ნაყინი? ანუ აიღო და დაგაგა. პატარა იყო ეტყობა. ეგონა ის არის უფასოაო. ეგონა რა გრიშა კაკაში. აი აქ არის ეს ტაკიას, არის ეს სეიფები. ერთადერთი მისია ქონდა დავითს, რომ შემოეტანა, რა ქვია, ბარგი. და ტელეფონიც იქ დატოვა, ფულიც იქ დატოვა, ყველაფერი. ასე რომ სეიფისთვის ფული არ გვაქვს შემოტანილი და მივდივარ ეხლა გარეთ ისე მანქანაში, რომ ავიღო. თანხა, ნახოთ თუ გამატარებენ. და ახლიდან შემოვიდე. ესეთი ბეჭედი ჩამარტყეს, რომ გავიდე და შემოვიდე ისევ უფასოდ. ეხლა მანქანისკენ მივდივარ. ავიღოთ თანხა და დავბრუნდე ისევ შიგნით. სად წავიდეთ? მე ვამბობ, რომ ჩავიდეთ აი აქ ჯერ, წყლით დავსველდეთ, გავგრილდეთ და მერე ნელ-ნელა დავიწყოთ ატრაქციონებზე დაჯდომა. რა აზრით ხართ? ცივია? აუ, არც ისე. არც ისე. მოდი იმი. არა ცივი. ეს პატარა ზვიგენი ყავს აქ. არ დაიხრჩაოთ. რა?. მოხვდეთ? აქ ესე პატარა მდინარესავით მიედინება, რომელიც კლუბს არტყავს ამ ატრაქციონების ადგილს. ეხლა ჩვენ ავდივართ ზიგზაგებისკენ. ჩემი საყვარელი სასრიალო არის ზიგზაგები. გასართობი არის, არც ისეთი საშიშია. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე საშიში. და აქედან არც ვაპირებ ჩამოზიანებას. ერთადერთი ცუდი რაც არის ამ ატრაქციონების ის არის, რომ აი ამხელა რიგი არის და გვიწევს ამხელა რიგში დგომა. რომ მივიდეთ ჩვენ სასურველ ატრაქციონამდე. ყველგან ესე არის, მარტო ამ კონკრეტულ ატრაქციონზე არა. აი ამხელა რიგს უნდა ველოდოთ. ესე იგი, შენ თუ გისმინე დღეს მთელი დღე ვერცად ვერ დავჯდები. და შენ თუ გისმინე და თუ კაი ბედი გქონდა, ამ ერთი იმიდან გადმოხვდები და წავალ სახლში. და ამის გვერდ ჩამოვედი, ხო? ანუ, ყველგან ესეთი რიგებია ხალხო, ყველგან ესეთი რამდენი რიგები. ადგილი ნახე? რამდენი? ანუ ჯერ პირველ ადგილას მოვედით და არის, მაგრამ ეხლა წავიდეთ ვნახოთ სხვა ადგილიც, იქაც ხალხი იქნება და მაგრამ რამდენი არა? შემოვიაროთ მაშინ ვიაროთ და არ დავსვდეთ ატრაქციონებზე. ეხლა ჯერ იქ უნდა იდგე და ზუსტად იმდენი კაცი ისე იყო, სადაც აქამდე იყო. კი ბატონო. კაი, ეხლა დაგიჯერებ შენ. წავიდეთ მაშინ. და ერთი თუ მანახებ ამაზე ნაკლებ ხალხს, ავიდეთ. გამო, ოღონდ უნდა გადმოხვდეთ, მარტო ამის გულზე მოხვედი არა. ეხლა შენ თუ იმ თავისუფალი ვარდნის იმ რაღაცი 15 მეტრიან რაღაცაზე ამიყვანე, არ მინდა. მე მოვდივარ აქ გასართობად და სასიამოვნოდ და არა დასაძაბვად და არა ეს რა ქვია, გულის ახეთქებლად. და არა სამი საათი რიგში დადგომაში, მართლა. მე მაგათ არ ვამბობ. კაი მაშინ. გავიყოთ, შენ წადი სადაც შეგინდა. შენ შენთვის მე ჩემ. ხო და მე ჩემთვის. კი ბატონო. აი ეგ ეხლა კაცი ეს. ა და აი აქ უნდა არ დაწერა მეგონა. აბა სად მოვედი მაშინ? წამოდი რა. მეღადავი მე შანსი არა, მანდ არ დავჯდები. ანუ გასართობად მოვდივარ და ტყუილად გული რატო უნდა ვიხეთქო ამაზე? ჩამოვარდებ და ადრენალინია, აქ მოგამი მაგაში. არა, მე არ მინდა. მართლა აპირებ ასვლა? რა თქმა უნდა. Sin miedo al éxito. ადრიანა. რა. შენც? კი, აბა რა. კაცი ვარ, შედიხარ და რას მელაპარაკებ? ნინი, შენც გინდა? აბა რატომ ანუ სად მოვედით, რატომ მოვედით? ყოფილიყავით ბასეინზე იქ და ვიწუწავით ერთმანეთს ესე შევასხავდით. ანუ მთელი ამ პარკის ყველაზე საშიში ატრაქციონები ეს არის. კაი, დაბლიდან გიყურებთ. კარგა. აუ, არ არიან კარგად ესე. ვერტიგო. ღმერთო ჩემო. ღმერთო დალოცე. მშვიდობით დამიბრუნე მიწაზე სამი ადამიანი. აი ღმერთო, აი აქ უნდა ავიდნენ, აი აქ უნდა ავიდნენ, სადღაც აი იქ მაღლა და აი ესე ვარდებიან მთელი სისწრაფით დაბლა. აი ეხა წაგიყვანთ, განახებთ. აი ბოლო ჩამოვარდნის ადგილი სადაც არის, აი იქ მივალთ ეხა და განახებთ რა სისწრაფით მოდიან მაღლიდან. აი ამ სიშორეზე აქ უნდა ადიან. აი ნახე სად ადიან. აი აქ ადიან. ნახე ის ვიღაც ჩამოსრიალდა. ამათ მაგივრად მე მისკდება წინასწარ გული. აი იმ სიმაღლიდან ღმერთო რანაირად როგორ. ნინი მოდის. ამ მწვანიდან მოდის ნინი. აი მე გული მიცემს ღმერთო ჩემო. აი! ნინი! ვაიმე ღმერთო ჩემო. ნინი! ადრი! დე! აუ ეხა დათო წამოვა. აი დათო მოდის ეხა. როგორ ხართ? როგორ ხართ? კარგად ვარ, კარგად ვარ, ხო, კარგად. მე ღმერთო ჩემო, ცოტა როგორი? აი, კაი. კაი იყო თუ არა? აუ, ნინი, თქვენ აქედან არ ვიცი, შენ არ ვიცი რა იგრძენი, მაგრამ მე აქედან დაგინახე, რომ ლამის ამოვარდი იქიდან. შენ დაიყურე, ხო? <laughs> აქედან უნდა ჩავიდეთ ახლა. აუ, ძალიან მეშინია, პანიკებში ვარ. აუ, მე არ ვიცი რანაირად ჩავსრიალდი აქედან. მიდი ნატო, ნუ გეშინია, არც ისეთი ძნელი არ არის, ნახე. ამ პატარა ბავშვებს შეუძლიათ ჩასვლა და შენ როგორ ვერ შეძლებ? Ბრატო პიეტრო საო. გაკოცე მიყვარხარ გულში. მიდი მიდი. დალე დალე. დალე. ადრე ტირა. ხელები ჯერ კიდევ მიკანკალებს. არა და სხვა წლებში, სხვა დროსაც არ მოსული ამ ატრაქციონზე და მჯდარ ვარ, მაგრამ არ ვიცი ამ დროის გასვლის შემდეგ უფრო მეტად მეშინია თუ რა არის, არ ვიცი, მაგრამ ძლივს გავბედე დაჯდომა. ძალიან მაგარი კი იყო, მაგრამ რაღაცნაირად რო ჯდები, თითქოს აი ეს მთელი ჰაერი გაწובה ესე გულზე და სულ თქვა გიჭირს და ეს დაძაბული ხარ და ძალიან დიდი ადრენალინი გამოდის, მაგრამ ძალიან მაგარი არის. ეხლა კიდე ამოვედით. ეხლა ისევ ესე უნდა ჩავიდნენ, ოღონდ სტაფილოს რო აგეროთ, ეხლა მწვანიდან სრიალდებიან. ძალიან სამწუხაროა, რომ ჩემი შიში აღემატება ჩემს გამბედაობას და ვერაფრით ვეღარ ვძლიე ჩემს თავს, რომ კიდე დავეშვა აი ამ სიმაღლე ატრაქციონებიდან სამწუხაროდ. თან წინა ჩამოსრიალებაზე ზურგი ვიტკინე, გადამეხეხა, ცუდ პოზიციაში ვიყავი, როდესაც ჩამოვსრიალდი და ძალიან მტკივა. მაგრამ არა უშავს, მერე იქამდე კი, რაც უფრო მაღლა ავდივართ, უფრო ლამაზი ხედები იშლება და აი ამ ხედებს შემოგთავაზებთ, რომ ნახოთ. მე კი ფეხით მომიწევს ამ კიბეებზე უკან ჩასვლა და დაბრუნება. უი, ადრიანა. ადრი. როგორი იყო გადახტომა იქიდან? ცუდად ვარ. ცუდად ხარ? ცუდად. კაი, გწყნარდი. ახ, ჩემო. გწყნარდი. ეს არის დასასვენებელი ზონები, შესასვენებელი უფრო სწორად. ვინც უკვე დაიღალა ამდენი აქტივობებით, მერე ესე მოდიან აქ. წამოღებული აქვთ პიკნიკის, საპიკნიკე, საჭმელი პროდუქტები და აქ დასხდებიან ან თვითონ სპეციალურ განკუთვნილ ზონებში, სადაც შეუძლიათ შეუკვეთოთ, ან ვისაც წამოღებული აქვთ თან აი ისეთ მწვანე სივრცეებში სხედან პლედებით და აქ მიირთმევენ. ეხლა ჩვენ მივდივართ სხვა სექციაში, სხვა სტილის სასრიალოები არის. აი აქ უკვე შედარებით რბილი ჩამოსასრიალებლები არის. ეხა ავიდნენ იქით ადრიანა, დათო და ნინი და იქიდან ჩამოსრიალდებიან. მე როგორც მაყურებელი აქ ვდგავარ და ვიდეოგრაფი. აი ემზადებიან ეხა ადრიანა, დათო და ნინი ჩამოსასრიალებლად. ადრიანა პირველი მოდის. ესეც ნინი. ეს რა თქმა უნდა წინანდელ ატრაქციონთან შედარებით არაფერი არაა. გამარჯობა. მე ვარ ადრიანა. ადრიანა ლიმავანი. მე ვინ ვარ? ნინო ჩხეიძე? კი. და შენ? დათო. მე ვარ ნინო. აგე. შენასწრულია. გაიჭედნენ. გაიჭედნენ. შესვენების საათი გვაქვს. ვილუკლობთ ნამდვილად. ძალებს უკლებთ. შემდეგი ჩამოსრიალებისთვის მე არა ვარ. მე რა ვიცი, მე პატარა ბავშვებთან, ორ წლის ბავშვებთან ნახავ რამე გასართობს და იქ შევუძრები და ცოტა ხანი ვიჭყუპალავი მათთან ერთად. აი ნახე, აქ ლაგუნა რო არის, მანდ არის ჩამოსვალი. აი, უნდა წავიდეთ. აქ უნდა წავიდეთ, ხო? სად უნდა? We go somewhere different. გამოვედით ლაგუნაზე. აუ, ფეხის გულებზე რა მაგარია მასაჟი. საერთოდ ფეხის გულში არის ნერვიული დაბოლვებები და ყველაზე კაი მაგიტომ არის მასაჟი. ისე გავიყინეთ და შეგვწიო, არა და ხო მაგრა ცხელა ძალიან კარგად. აგვისტოა, შუაგული აგვისტო და ძალიან მაგრა ცხელა, მაგრამ რატომღაც აქ შემაღლებული ადგილი არის და თან წყალში რო ხარ სულ გამოდმებით და რომ მოდიხარ მერე რაღაც გრილასავით და ისე შეგვაგრილა ეხლა რომ აღარ ვიცით კიდე გავაგრძელოთ თუ შევჩერდეთ და დავამთავრებთ. გამარჯობა კი არა, უკვე ნახვამდის ხო ვიშლებით. გადაწყდა დღევანდელი დღის დასრულება და სახლში წაბრძანება. ძალიან გავერთეთ. მე იმდენად, ანუ მე ამათი ყურებით გავერთე და დავდივი. მე კი იმდენად არ ჩამოვსრიალე უბრალოდ და რაღაც ნუ, მაგრამ ყოველი შემთხვევაში ამათმა ისიამოვნეს, მე ამათი დანახვით ვისიამოვნე. ძალიან კარგი დღე იყო. და გემშვიდობებით..